Ara მონოპოლიებს ახალი მემარჯვენეები მონოპოლიების წინააღმდეგ ბრძოლას იწყებენ. დავით გამყრელიძე ამბობს, რომ ბიზნესის ყველა სფერო მონოპოლიზებული არის, გამოც ქვეყანაში წამალი, საწვავი, ტრანსპორტი და თითქმის ყველა სახის პროდუქტი ძვირია. Ახალი მემარჯვენეები ვანო მერაბიშვილსა და მის მთავრობას მიმართავენ და მოუწოდებენ. მონოპოლიური კლანების არსებობა აღიარონ და მათ მხარდაჭერაზე უარი თქვან. ბატონ მერაბიშვილს, მთელი ამ დღეების განმავლობაში ერთხელაც კი არ უხსენებია ერთ-ერთი ის მთავარი მიზეზი პრობლემებისა, რაც ფუნდამენტია უმუშევრობის, სიძვირის, სიდუხჭირის, მედიკამენტებზე და სამედიცინო მომსახურებაზე ხელმისაწვდომის პრობლემის და ასე შემდეგ. ეს არის ის გამეფებული მონოპოლიები, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში არნახულ მასშტაბებს აღწევს. ჩვენ ვაიძულებთ ვანო მერაბიშვილს, რომ თავად აღიაროს ამ მონოპოლიების არსებობა და დაიწყოს ბრძოლა უახლოეს პერიოდში არჩევნებამდე, იმიტომ რომ არჩევნების შემდეგ, ისევე როგორც ქართული სოფელი, მონოპოლიები დარჩება ახალი მემარჯვენეებისთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად და მივახცევთ იმას, რომ საქართველოში იყოს ჯანსაღი კონკურენცია.